12 საათზე გამოვედით უშგულიდან და მივდივართ არის მყინვარისკენ ენგურის ხეობაში. და მე გვინდა ტბაზე ასვლა, დაუწიგე ცოტა. და მე გვინდა ტბაზე ასვლა და რაც ძალიან ლაითი მარშრუტის გავლა საფეხმავლოს. გავივლით, გამოვიდით, მუხს გავშლით. რო გუშინდელი მარშრუტის მერე ყოჭები და ესები მაქვს დაჭიმული და მანდა მაინც hard hiking-ს ვერ შევძლებ. ასე ვატარებთ ამ დღეებს უშგულიდან 40 წუთი მოვანდომეთ ამ შვენიერ ადგილზე ამოსვლას. და დავაპარკინგეთ მანქანას. მერე ჩვენი გეგმა არის რომ ნახოთ იქეთ ზედა მხარეს არის ტბა. იქ გავიდეთ. უნდა გადავიდეთ აქვე ხიდზე და უნდა შევყვეთ ტყეს და გადავიდეთ იქეთ ზევით ქედისკენ. წუთია მოვდივართ და თითქმის გზის 1/13 გვაქვს გავლილი. 1/13? ხო, 3 კილომეტრიაო მანქანის გაჩერება. დაახლოებით 1 კილომეტრი რა გვექნება გავლილი? ხო, შეიძლება ცოტა მეტი. პლუს-მინუს. ექსპედიციის წევრი ბატონი სოლომონი. ცოტა დაგვეღალა ბიჭი, მაგრამ არა უშავს. ვაშკაცია და ვაშკაცურად მოყვება. აბარა. საათ ნახევარია მოვდივართ თითქმის. ახლა არის 3 საათი წუთი. და ფიქრობ 500 მეტრი დაგვჭირდა ალბათ ტბამდე რა. საკმაოდ საინტერესო და ლამაზი გარემოა და ის მოგზაურობას მოკლედ ყოველთვის ამას უსმენ ხალხს. აი იქეთ არის ენგურის ხეობა. აი ყინულებს თუ ხედავთ, არ ვიცი რამდენად ხედავთ. იქედან იქეთ ამ თის იქეთ არის ენგურის ხეობა და იქედან მოდის ძირითადი ენგურის შენაკადი. ეს არის იმ მყინვარის ძირში. Всё, далее. ასეთი სილამაზე გვაქვს. იო, რამდენი მეტრია ზღუდონიდან? 2700. 2700 მეტრი და სამანქანო გზიდან არის 3 კილომეტრი თითქმის. ნელისვლით, ძალიან სვენებსვენებით, საათი 40 წუთი მოვანდომეთ ამოსვლას. ნუ ნორმალურად თუ წამოხვიდე 1 საათში, საათი და 10 წუთში ამოხვალ რა. და მართ ისე რთული გზა არ არის, ნუ საერთოდ არ არის რთული გზა. და შეგიძლიათ ისე ამოვნოთ და ამოხვიდეთ. აი ნახეთ, ულამაზესი ადგილია ჩემო მეგობრებო. განახეთ ახლა მწვერვალ კარეტას გუშინ სადაც ვიყავით. აი გიორგი ავიდა. აი ამ ადგილზე. ბოლომდე თითქმის ეს არის მწვერვალი კარეტა და მე დაახლოებით აი აქ გავჭი, აქედან დავბრუნდი. აი ის უნაგირის მე ის მონაკვეთი უკვე ვეღარავი არის. და დაახლოებით ისე ჩამოვედით და იქიდან წამოვედით მე იქით თოვლი რო ჩანს. და იქიდან ჩამოვედით მე ესე ძირს. მოვდივართ, უბრალოდ მოვდივარ და ჩვენი ადგილსამყოფელი არის აი ქოხს ხედავთ იქეთ შორს იქ
ძალიან საშინელება პატინგები აცვია, მე თითები მტკივა. და ძლივს მოვიბრანჯები. ბილიკი არ არის თური. უბრალოდ კომფორტული ფეხსაცმელები არის აქ საჭირო. და ტრეკერები, უბრალოდ ჩვეულებრივი ტრეკერები შეგიძლიათ მოძრაობთ. ასკოს მოვანდომეთ საათი და 40 წუთი. ძალიან უძარდედად და სვენები თავებით და ჩამოსვლას მოვანდომე 1 საათი. იგეც ტანჯული ფეხსაცმელების პირობებში. ბიჭები უფრო მალე ჩამოვიდოდნენ და ახლობთ 40 წუთს მოვანდომებდნენ. გზას საინტერესო ბილიკია კიდე მინდა აღმოჩნდა და ყველას გირჩევთ რომ მოგზაუროთ აქ. მივდივართ რა გიორგი მიდის სათევზაოდ. Voi gaan kalmagse tezawat და გვიჭერე. აი ღლავები ყოფილა აქ და დელფინები. ვეშაპები, კიტები. და ხორჯე სათევზაოდ. მე ასე დავეშექ ახლა. ცივილიზაციის ცენტრისკენ უშგულში. ასე დამთავრდა დღევანდელი დღეც. დაბრუნდით სამში. აი გამოვხდა. 7-10 წუთიები. აგერ ჩვენი გიგაფაღავაც ადგილზე მოსულა და უბრალოდ მოსაღამოვდა და ეგ უყენები ამანა. საინტერესოდ გავატარეთ დღევანდელი დღეს. ჩვენი გიგა დაქირავებული მძღოლი ყავს. აგერ უკან ესა რო პრეზიდენტი ბატონი გიორგი მოხიძე და აგერ ჩვენი აქაც. ოვედით, აბა? Achi შეჩასავაგე Subaru-ში ვიდეო. ბარო სასტავი. აუხ. გამარჯვება მინდოდა. როგორ მოიარეთ? აი ჩვენი გიგად ჩამოსულა ამასობაში. როგორ იმგზავრე ბატონო გიგა? ჩვენ გზაში ვისრიალეთ ცოტა, ტურისტი გინავა შემიწუხდა, მაგრამ ხო ის ამოსასვლელი ტალახები იმაზე. არ ცოტა. მეგობრებო ახლა არის 10 წუთია 5 წუთი და უკვე მეზადებით ვიგიათ ასეთ დასასვენებლად ხვალ დილას დილით 6 საათზე უნდა ავდგეთ და გავამზადოთ რომ წავიდეთ მწვერვალისკენ და უკვე ძირითადი სამუშაოები საუბარ გაკეთებული გვაქვს, მილაგებული გვაქვს, აი ნახე, მოზადებული 3500 მეტრის მიზონი. ჩრდილოეთ კედელი არის, უწევს თოვლზე სიარული, საკმაოდ ციცივე იქნება მწვერვალი დადიაში. და მოკლედ დანარჩენ სხვა დილით რო ავდგებით, გავუვიძებთ, მოგიყვებით და ხო და მანქანით რამდენ რა გვიწევს სიარული? ან ძირითადად ჩვენ გვექნება სიმაღლით სასიარულო, ხო? მანძილი დიდი არა სიმაღლე ასაგები. და ვიწყებთ დაახლოებით რამდენი მეტრიდან? 2000-დან. აჰა, და 1500 მეტრი გვაქვს ასა. და ალბათ ერთი კაი 4-5 საათიანი ტრეკი იქნება მეტი. ანუ ჩამოსვლა კიდე არ არის, სირბილი ჩამოვასვა. როგორც წინაშე მათგილი ძლიერად თქვენ და ჩვენც.